Maria, كامو دي كامو دي تخليتيا. მომინდა თოვთან ერთად მეც უკვე სიმღერა. ერთი დღე წინა მოიწმინოდა ეგ. ძალიან კარგი მომიწმე. ახლა კი უნდა გაგაცნოთ ხელოვანი დები, ელენე და ანი მუჯირები ოზურგეთიდან. მათი საოცარი ნამუშევრები აუცილებლად შეგიქმნით წინა სახალხო სადღესასწაულო განწყობას, როგორ ქმნიან ერთობლივად ნახატებს, რომელთა გაყიდვის შემდეგ საკუთარი ოჯახის წევრებსაც კი ეხმარებიან. აი ესეთი დები არიან ახლა, რომელსაც გავიცნობთ ანანო ათაბრიკაშვილის სიუჟეტში. მე 9 წლის ვიყავი, როდესაც ხატვა შემიყვარდა და ანი 10 წლის იყო. არა, ხატვა პატარობიდან, ძალიან პატარობიდან მიყვარს. ბახში ვხატავდი ძალიან ბევრს მე სკოლაში და ბოლოს გადავწყვეტე ცეკვიდან გამოსვლა ხატვის სკოლობისთვის, შევედით ხატვაზე და იქ დავიწყეთ ხატვის შესწავლა. ყველაფერს ვაკეთებდი ერთად. ხან ერთმანეთის გარშემო ვეძლებთ, მაგრამ ხშირად გვეწევს ჩხუბი. მამიკო გვეუბნება, რომ ძალიან გადაჭარბებული სიყვარულის ბრალია ეს ყველაფერიო. ხშირი ჩხუბიო და შესწორება შეიძლებათ. ბოლოს რა დავამთავრებ ჩხუბს, დავიდებით ჩემს ოთახში, ხან ვხატავთ, ხან მუსიკას ვუსმენთ, ხან ამას ვუყურებთ, უფრო ხშირად ვხატავთ. ნახატებს, იმიტომ რომ თან გვაწყნარებს და თან ერთმანეთს ვმოშობით, ახლა ვუსწორებთ რაღაცებს. როდესაც მე და ანი ნახატებს ვასრულებთ, ერთმანეთს ვეკითხებით აუცილებლად რა აკლია ნახატს, ან სრულყოფილია თუ არა და შემდეგ შენიშნებს ვაძლევთ. უფრო მეტად კრიტიკული მე ვარ ანის ნახატებში, უფრო მეტ შესწორებებს ვიტანი. ბეჭების წინიმა ამას მისი აქვს და ხშირად მაგის გამო ვსკამავს. ჩვენ ასეთ რაღაცა გადავწყვიტეთ, რომ ანუ ვისაც მოეწონებოდა ნახატი, ზოგჯერ გვეჩუხნებინა, იმიტომ რომ ადამიანს თუ რაღაც მოსწონს და ან და მე მაგას ჩუქნია რაღაცა, შემიძლია პატარა წული შევიტანო მის ბედნიერებაში, მიყვარს რომ ნახატებს ჩუქნი. აი ესე ადამიანს რაც ყირვა უნდა, ვყიდით, მე ვაგროვებთ ჩვენს ფულს და მე ჩუქნი ან დედას ან ოჯახს, რომელიმე წევრს ან საახალწლოს რაღაცა ჩუქნებს უკეთებთ. და ხან ჩვენთვისაც ვაკეთებ რაღაცა პატარა საახალწლო ნახატებს, სადაც სათამაშოებს. ზოგი პირდაპირ დამზადებულ ნახატს ყიდულობს და ზოგი გულკვეთავს ნახატებს. და ეს ძალიან კარგი საშუალებაა, რომ ჩემი და ჩემი დის სურვილები აღხდეს. ყველაზე მეტად ახალი წელი მიყვარს, იმიტომ რომ ახალი ეტაპი იწყება ცხოვრების და უფრო კარგია, ან მომავლის მოლოდინი და მომავლის ხედვები უფრო მაგ და მე გეგმავ რაღაცებს ჩვენთვის. ამ წელს ჩემი სურვილი ის იქნება, რომ მე და ჩემი დას ერთად მე და ჩემმა და ერთად დავხატოთ უკეთესი ნახატები შევქმნათ, რასაც ახლა ვხატავთ. მყუდრო ოთახი მინდა სამხატვრო მიმართულებით. მექნებოდა იქ მოლბერტი სამხატვრო ნივთები და შევიდოდი ჩემს გემოზე და ვხატავდი. მინდა და კედლებზე ექნებოდა საღებავები და ასეთი რაღაცები. სურვილები მჯერა რომ ახდება, იმიტომ რომ ანუ რაღაცა ჩემი დედას ვაკეთე დედიკოს და ანუ მამიკოს მეხმარებიან ამ ყველაფერში.